ალბათ მოიგებენ. გამიხარდებათ მოიგებთ რა. მე მგონი ლატვია მოუგებს საქართველოს სადღაც 3-2 ან 3-1. რა ლატვიის გამარჯვებით. აბი მე მგონი ჩემი საზრით უნდა მოიგოთ. მოიგებს საქართველოს, რა თქმა უნდა. 2-0. 3-1. დიახ. ალბათ მოიგებს საქართველოს იმედია. ლატვია მოიგებს. 4-0 მოიგებთ აუცილებლად. მეც ვარა. მოიგებს. რამდენს? 5-0. ჩემი აზრით 2-0 მოიგებთ. მე ვფიქრობ 2-0. საქართველოს აიგებს. დიახ. 3-0. 3-0. საქართველოს. შედეგი დასრულდება თქვენი აზრით. დიახ.